გაზის გაჟონვის გამო სიკვდილის ზღვარზე მყოფი 3 წლის თემოს და 5 წლის ნოეს გადასარჩენად 30 წლის რამაზ ნინიძემ საკუთარი სიცოცხლე გაწირა. ბავშვების გადარჩენა შეძლო, თავად კი მაღალსართულიანი კორპუსიდან გადმოვარდა. რამაზი ღარიბი ოჯახიდან იყო, ბიჭი დიდი გულით. გაჭირვებულს ქვა აღმართში დაეწიაო. ახლა რამაზი თურქეთის კლინიკაში სიკვდილთან ბრძოლას უსახსრობის გამო აგებს. ოჯახს გასაყიდიც აღარაფერი დარჩა. სასწრაფოდ 20,000 დოლარია საჭირო, რათა ეს ღვთისნიერი ბიჭი სიკვდილმა არ წაგვართვას. ჩემო საქართველო, ჩემო საქართველოში მცხოვრებო ერო და არა მარტო საქართველოში, საზღვარგარეთ, უცხო ქვეყნებში მცხოვრებო ემიგრანტებო. თქვენი თანადგომა და გვერდში დგომა ძალიან გვჭირდება უმძიმეს დროს. მე მჯერა რა გვივლით გვერდს და მიიტანთ ჩვენს ამ მდგომარეობას გულთან. მე იმედებით და მჯერა თქვენი გვერდში დგომის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.